გამარჯობა, დღეს წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც 29 თებერვალს დაიბადა. 2004 წლის 29 თებერვალს დაიბადა ამერიკელი მოცურავე ლიდია ჯეიკობი. ის ცნობილი გახდა 2020 წლის ზაფხულის ოლიმპიადაზე ტოკიოში გამარჯვებით 17 წლის ასაკში. ლიდია ჯეიკობი პირველი მოცურავეა ალიასკიდან, რომელმაც ოლიმპიური ოქროს მედალი მოიპოვა. 2004 წლის 29 თებერვალს დაიბადა უზბეკი ფეხბურთელი აბდუკადირ ხუსანოვი. ის 2025 წლის იანვარში შეუერთდა ინგლისურ კლუბ მანჩესტერ სიტის, რითაც გახდა პირველი უზბეკი ფეხბურთელი, რომელმაც პრემიერ ლიგაში ითამაშა. 2000 წლის 29 თებერვალს დაიბადა ამერიკელი კალათბურთელი ტაირის ჰალიბერტონი. ის თამაშობს NBA-ის გუნდ ინდიანა პეისერსში. მან 2019 წელს ამერიკის ნაკრებთან ერთად მოიპოვა ოქროს მედალი FIBA-ს 19 წლამდელთა მსოფლიო ჩემპიონატზე, სადაც ის ტურნირის ოლ-სტარში შეიყვანეს. 1992 წლის 29 თებერვალს დაიბადა ამერიკელი მსახიობი ჯესი აშერი. 2000 წლის 29 თებერვალს დაიბადა დანიელი ფეხბურთელი იესპერ ლინდსტრომი. ის არის ნაპოლის ფეხბურთელი, რომელიც იჯარის წესით თამაშობს ინგლისურ კლუბ ევერტონში. 1988 წლის 29 თებერვალს დაიბადა გერმანელი მოდელი და ტელეწამყვანი ლენა გერკე. 2000 წლის 29 თებერვალს დაიბადა ესპანელი ფეხბურთელი ფერან ტორესი. მან პროფესიონალური კარიერა დაიწყო ვალენსიაში 2017 წელს. 2020 წელს ის მანჩესტერ სიტიში გადავიდა, სადაც ორი სეზონი გაატარა. 2022 წლიდან ფერან ტორესი ბარსელონას ღირსებას იცავს. 1984 წლის 29 თებერვალს დაიბადა ესპანელი კალათბურთელი ნურია მარტინესი. მას ესპანეთის ნაკრებში დებიუტი 17 წლის ასაკში ჰქონდა. ნურია მარტინესმა საკლუბო კარიერა ბარსელონაში დაიწყო. 1972 წლის 29 თებერვალს დაიბადა ესპანელი პოლიტიკოსი პედრო სანჩესი. ის 2018 წლიდან იკავებს ესპანეთის პრემიერ-მინისტრის თანამდებობას. 1956 წლის 29 თებერვალს დაიბადა ქართველი ფეხბურთელი და მწვრთნელი თამაზ კოსტავა. ის იცავდა ქუთაისის ტორპედოს, თბილისის დინამოსა და საბჭოთა კავშირის საფეხბურთო ნაკრების ღირსებას. თამაზ კოსტავა იყო საბჭოთა კავშირის ჩემპიონი, საბჭოთა კავშირის თასის მფლობელი და ევროპის თასების მფლობელთა თასის მფლობელი თბილისის დინამოს შემადგენლობაში. ის არის საბჭოთა კავშირის სპორტის დამსახურებული ოსტატი და ღირსების ორდენის კავალერი. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.